მიზნების განსაზღვრა. ამ მოდულში ვისაუბრებთ მიზნების განსაზღვრაზე, რაც რიას განხორციელების მეორე ეტაპია. განვიხილავთ თუ რატომ არის მნიშვნელოვანი მიზნების განსაზღვრა რეგულირების ზეგავლენის შეფასებისას. საქართველოში მოქმედი მეთოდოლოგიის მიხედვით, რა სახის მიზნები უნდა ჩამოვაყალიბოთ. ვნახავთ ინტერვენციის მიზნების ცხრილის ნიმუშს და დავინახავთ, რა ლოგიკა იმალება მის უკან. რა არის მიზნების დასახვის კრიტერიუმები, როგორ შეიძლება გამოვიყენოთ მდგრადი განვითარების მიზნები ამ პროცესში. მოდულის ბოლოს კი ვნახავთ, რა კავშირია პრობლემის ხესა და მიზნებს შორის. როგორც უკვე ვახსენეთ, მიზნების განსაზღვრა რეგულირების ზეგავლენის შეფასების მეორე აუცილებელი ეტაპია და მოსდევს პრობლემის განსაზღვრის ეტაპს. მიზნები რიაში ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს, ამიტომაც მათ განსაზღვრას უნდა დაეთმოს საკმარისი დრო და რესურსი. პოლიტიკის მიზნების განსაზღვრას სამი მნიშვნელოვანი ფუნქცია აქვთ. პირველი, მიზნები წარმოადგენს რეგულირების საზომს. კერძოდ, ჩვენს მიერ განხილული თითოეული ალტერნატივა შეფასდება სწორედ იმის მიხედვით, თუ როგორ აღწევს დასახულ მიზნებს, ამიტომაც ეს საკმაოდ საპასუხისმგებლო საქმეა. მეორე, მიზანი აკავშირებს პრობლემას, მის გამომწვევ მიზეზებსა და შედეგებს პოლიტიკის ალტერნატივებთან. იმისათვის, რომ დასახული მიზნები იყოს ალტერნატივების შეფასების კარგი საზომი, აუცილებელია მიზნები გამომდინარეობდეს და შეესაბამებოდეს ძირითად პრობლემას, მის მიზეზებს და შედეგებს. სხვა სიტყვებით, რომ ვთქვათ, მიზნების დასახვის ეტაპზე, ჩვენ ვცდილობთ მოვიცვათ ყველა ის მიზანი, რისი მიღწევაც გვინდა ინტერვენციით, ანუ რაც გვინდა მივაღწიოთ არსებული პრობლემიდან, მისი გამომწვევი მიზეზებიდან და შედეგებიდან გამომდინარე. მესამე, მიზნები წარმოადგენს მონიტორინგისა და შეფასების კრიტერიუმების განსაზღვრის საფუძველს. მას შემდეგ, რაც გადაწყვეტილება იქნება მიღებული და დაიწყება ამა თუ იმ ალტერნატივის განხორციელება, მიზნების საშუალებას გვაძლევს მოვახდინოთ ამ ალტერნატივის განხორციელების მონიტორინგი და ადრეულ ეტაპზე შევაფასოთ, რამდენად არის სასურველი შედეგები მიღწეული. დადგენილებით, რიას განმახორციელებელმა ორგანომ ან ჯგუფმა უნდა მოამზადოს სამი სახის მიზნები: ზოგადი, კონკრეტული და ოპერაციული. აუცილებელია აღვნიშნოთ, რომ ყველა დასახული მიზანი თანხმედროში უნდა მოდიოდეს არსებულ სახელმწიფო სტრატეგიებთან და პროგრამებთან, ქვეყნის მიერ აღებულ საერთაშორისო ვალდებულებებთან. ამიტომაც მიზნების განსაზღვრის ეტაპზე უნდა მოიძიოთ ამ საკითხის გარშემო არსებული სახელმწიფო სტრატეგიები, ქვეყნის მიერ აღიარებული საერთაშორისო დოკუმენტები და სხვა. დარწმუნდით, რომ თქვენს მიერ დასახული მიზნები არ ეწინააღმდეგება ქვეყნის მიერ არჩეულ და გაცხადებულ კურსს. მეთოდოლოგია ზოგად მიზანზე საუბრისას განმარტავს, რომ ინტერვენციის ზოგადი მიზნები დასახული უნდა იყოს როგორც პრობლემის მოგვარების საბოლოო შედეგი, ანუ ზოგადი მიზანი გვიჩვენებს თუ რის მიღწევას ისახავს მიზნად ინტერვენცია. ზოგადი მიზანი პირდაპირ მიემართება პრობლემის ხეში განსაზღვრულ ძირითად პრობლემას და ასახავს მის მოგვარებას. ეცადეთ რიაში ზოგადი მიზანი გქონდეთ ერთი ან მაქსიმუმ ორი. მაგალითად, თუ მუშაობთ სოციალურ ჭრასთან დაკავშირებულ პრობლემაზე, კონკრეტულად იმაზე, რომ აღნიშნული პრაქტიკის პირობებში ტყე არ იმართება მდგრადად, იწვევს გარემოზე უარყოფით ზემოქმედებას და სხვადასხვა რისკებს, შეგვიძლია ზოგადი მიზანი ჩამოვაყალიბოთ შემდეგნაირად: შეშაზე მოსახლეობის მოთხოვნის დაკმაყოფილება ტყის მდგრადი მართვის პრინციპების დაცვით. ამგვარად ფორმირებული მიზანი ზოგადია. საუბრობს მოსახლეობის შეშაზე მოთხოვნის დაკმაყოფილებაზე და ამავდროულად ამ პროცესში ტყის მდგრადი მართვის პრინციპის დაცვაზე. ტყის მდგრადი მართვის პრინციპი კომპლექსური ცნებაა და გულისხმობს რესურსებით ისეთი ტემპით სარგებლობას, რომელიც ტყეს შეუნარჩუნებს პროდუქტიულობას, ბიომრავალფეროვნებას, რეგენერაციის უნარს და ექნება სათანადო ეკოლოგიური, ეკონომიკური და სოციალური ფუნქციები. შეგვიძლია შევხედოთ მეორე შემთხვევასაც. მივუბრუნდეთ ჩვენს მიერ წინა მოდულში განხილულ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ოჯახში დასაქმებულების 186 კონვენციის რეგულირების ზეგავლენის შეფასებას. იქ პრობლემა განსაზღვრული იყო როგორც ოჯახში დასაქმებულების არასათანადო და საფრთხის შემცველი სამუშაო გარემოს არსებობა საქართველოში. ამ პრობლემიდან გამომდინარე მოხდა ზოგადი მიზნის დასახვაც, რაც წარმოდგენილია როგორც ოჯახში დასაქმებულებისთვის ღირსეული სამუშაო პირობების უზრუნველყოფა. როგორც ხედავთ, რაც იყო ძირითადი პრობლემა სამუშაო გარემოსთან დაკავშირებული, იდენტურია ზოგადი მიზანიც, ღირსეული სამუშაო პირობების უზრუნველყოფა. ისევე როგორც წინა მაგალითში, ამ შემთხვევაშიც
თვითონ ტერმინს ღირსეული სამუშაო პირობები საკუთარი განმარტება აქვს. ეს ტერმინი ფართოდ გამოიყენება შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ და მოიცავს 4 განზომილებას. დასაქმებისა და შემოსავლის შესაძლებლობები, ფუნდამენტური პრინციპები და უფლებები სამსახურში და შრომის საერთაშორისო სტანდარტები, სოციალური დაცვა და სოციალური უსაფრთხოება, სოციალური დიალოგი და ტრიპარტიზმი. ამ ტერმინის შესახებ დამატებითი ინფორმაცია შეგიძლიათ მოიძიოთ ვებგვერდზე, რომელიც მოცემულია ლექციის ბოლოს გამოყენებული ლიტერატურის ველში. მიზნების იერარქიაში მეორე დონე არის კონკრეტული მიზნები. კონკრეტული მიზნები მეთოდოლოგიით განისაზღვრება როგორც სპეციფიკური მიზნების ერთობლიობა, რომელიც უკავშირდება პრობლემის მოგვარების სხვადასხვა ქმედებას და შესაძლებელს ხდის ზოგადი მიზნის მიღწევას. კონკრეტული მიზნები ზოგადი მიზნის მიღწევის საშუალებაა. როგორც წესი, კონკრეტული მიზნების რაოდენობა რიაში არ უნდა იყოს ბევრი. 3 ან 4 კონკრეტული მიზანით სავსებით მისაღებია. მნიშვნელოვანია, რომ კონკრეტული მიზნების ერთობლიობა იყოს ყოვლის მომცველი და სრულად ფარავდეს პრობლემის ხეში გამოვლენილი პრობლემის მიზეზებს. კონკრეტული მიზნები უნდა იყოს საკმარისად ფართო, რათა არ გამორიცხოს ყველა შესაბამისი პოლიტიკის ალტერნატივის განხილვის საშუალება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კონკრეტული მიზნები არ იყოს მიკერძოებული კონკრეტული ალტერნატივის მიმართ. ანუ არ უნდა მოიცავდეს იმ ქმედებების ერთობლიობას, რომელიც უკავშირდება კონკრეტულ ალტერნატივას. ეს იწვევს მიკერძოებულ დამოკიდებულებას და ხარისხს უკარგავს ანალიზს. განვიხილოთ რეალური მაგალითი წყლის მართვის კანონპროექტის რეგულირების ზეგავლენის შეფასებიდან, რომელიც ჩატარდა 2017 წელს. წყლის მართვის სექტორში რიას სამუშაო გუნდმა განსაზღვრა შემდეგი 5 კონკრეტული მიზანი. წყლის ყველა ობიექტისათვის კარგი ხარისხობრივი სტატუსის უზრუნველყოფა, მოსახლეობისათვის სასმელი წყლის უწყვეტი მიწოდებისა და კანალიზაციის სისტემაზე წვდომის უზრუნველყოფა, ყველა პოტენციური მომხმარებლისათვის წყლის რესურსებზე წვდომის უზრუნველყოფა, ალტერნატიული დანიშნულებით წყლის რესურსების ეფექტიანი განაწილება, ევროკავშირის წყლის ჩარჩო დირექტივასთან შესაბამისობის უზრუნველყოფა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში რეგულირების ზეგავლენის შეფასების გუნდმა პრობლემა შემდეგნაირად განსაზღვრა. საქართველოს წყლის მართვის სისტემის მუშაობა არ არის გამართული და ვერ უზრუნველყოფს საზოგადოებას მდგრადი და ეფექტიანი წყალმომარაგებით. საქართველოს კონტექსტში პრობლემის გამომწვევი მთავარი მიზეზები იყო გამართულად ფუნქციონირებადი ინფრასტრუქტურის სიმწირე, წყლის ეფექტიანად გადანაწილებისა და გამოყენების უზრუნველსაყოფად საჭირო სტიმულების არარსებობა, გაუწმენდავი მუნიციპალური და ინდუსტრიული წყალარინების და წყალჩადინების შედეგად მიღებული დაბინძურება, წყლის მოძველებული კანონმდებლობა, რომელიც არ ასახავდა თანამედროვე საჭიროებებს და სხვა. შედეგად კონკრეტული მიზნების მორგება მოხდა პრობლემის გამომწვევ მიზეზებზე. ეს კონკრეტული მაგალითი იმითაც არის მნიშვნელოვანი, რომ ცალკე კონკრეტულ მიზნად გამოყოფილია ევროკავშირის წყლის ჩარჩო დირექტივასთან შესაბამისობის უზრუნველყოფა. თუ პოლიტიკის ძირითადი მიზანი არის ევროკავშირის კანონმდებლობასთან ჰარმონიზაცია, ან სხვა მსგავსი შემთხვევა, კონკრეტულ საერთაშორისო ვალდებულებასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ ეს დააფიქსიროთ კონკრეტულ მიზანში. ბოლოს შევეხოთ მიზნების იერარქიის მესამე კატეგორიას ოპერაციულ მიზნებს. ოპერაციული მიზნები არის იმ ნაბიჯებისა და შედეგების ერთობლიობა, რომლებიც ხელს უწყობს კონკრეტული მიზნების მიღწევას. ასეთი მიზნები ჩვეულებრივ განისაზღვრება კონკრეტული აქტივობების შედეგად. მაგალითად, თუ პოლიტიკის კონკრეტული მიზანი ჩამოყალიბებულია როგორც მყარი საწვავის მოხმარების პროცესში შიდა დაბინძურების და ამით გამოწვეული ჯანმრთელობის რისკების შემცირება, ოპერაციული მიზნები შესაძლოა შემდეგის სახით ჩამოყალიბდეს. მყარი საწვავით სახლის შიდა დაბინძურებით გამოწვეული სიკვდილიანობის დონის შემცირება, სახლის შიდა დაბინძურების დონის შემცირება. ეს ოპერაციული მიზნები კონკრეტულია. შესაძლებელია ამ ოპერაციული მიზნების შესაბამის ინდიკატორებზე დაკვირვება, გაზომვა და შეფასება იმისა, ვაღწევთ თუ არა მიზანს. პირველი ოპერაციული მიზნის შესაფასებლად შესაძლებელია ისეთი ინდიკატორების გამოყენება, როგორიცაა 100,000 ადამიანზე მყარი საწვავით, სახლის შიდა დაბინძურებით გამოწვეული სიკვდილიანობის დონე, ინდიკატორი, რომლის შეფასებაც ქვეყნის დონეზე ხდება. მეორე ოპერაციულ მიზანს შეგვიძლია მიუსადაგოთ შემდეგი ინდიკატორი: შინამეურნეობებში შიდა ჰაერის დაბინძურების დონე. მეთოდოლოგიის მიხედვით მიზნების ცხრილი რიას ანგარიში წარმოდგენილი უნდა იყოს სლაიდზე მოცემული ნიმუშის მიხედვით. ანგარიში ამ ცხრილის წინ დაიწერება პოლიტიკის ზოგადი მიზანი.
რაც შეეხება კონკრეტულ და ოპერაციულ მიზნებს, მათი თავმოყრა და დალაგება ხდება ამ ცხრილის მიხედვით. პირველ სვეტში იწერება კონკრეტული მიზანი და მისი შესაბამისი ოპერაციული მიზნები. ეს ცხრილი გვაჩვენებს მიზნების იერარქიას, მათ შორის კავშირს. ის ალაგებს მიზნებს თემატურად და ზოგადად ამარტივებს მიზნების აღქმას მკითხველისა თუ პოლიტიკის შემქმნელის მიერ. მეორე სვეტში იწერება თითოეული ოპერაციული მიზნის შესაფასებლად გამოყენებული ინდიკატორი. ჩვენს მიერ წინა სლაიდზე მოცემული ინდიკატორები ჩაიწერება მეორე სვეტში. მესამე სვეტში იწერება ამ ინდიკატორების შეგროვებისა და მონიტორინგზე პასუხისმგებელი ორგანო. რაც შეეხება ბოლო სვეტს, აქ იწერება ამ ინდიკატორების მონიტორინგის პერიოდი. მიზნების დასახვისას საჭიროა ეგრეთ წოდებული SMART კრიტერიუმების გათვალისწინება. გაითვალისწინეთ, რომ ზოგადი და კონკრეტული მიზნები საკუთარი ბუნებიდან გამომდინარე, როგორც წესი რიაში, ვერ დააკმაყოფილებს SMART კრიტერიუმებს, მაგრამ ამ კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ ოპერაციული მიზნები, კონკრეტულად მათი შესრულების ინდიკატორები. SMART კრიტერიუმი მოიცავს, რომ ოპერაციული მიზნის შესაბამისი ინდიკატორები იყოს კონკრეტული, მკაფიოდ ჩამოყალიბებული და არ უნდა ტოვებდეს ინტერპრეტაციის საშუალებას. გაზომვადი, რომ შევძლოთ დადგენა მივაღწიეთ თუ არა მას. მიღწევადი, რეალისტური, უნდა შეესაბამებოდეს რესურსებს, შესაძლებლობებსა და დროს. და დროში გაწერილი, მიზნების განხორციელება განსაზღვრული უნდა იყოს დროის კონკრეტულ მონაკვეთში. რეფორმის მიზნების ფორმირება არ არის მარტივი და მოითხოვს ბევრ მსჯელობას, პრობლემის კარგად შესწავლას და ქვეყნის კონტექსტის ცოდნას. ამ პროცესში საკმაოდ გამოსადეგი არის მდგრადი განვითარების მიზნების, საქართველოსათვის მისადაგებული ამოცანების და სამიზნე ინდიკატორების მოძიება. ამან შესაძლოა გაამარტივოს პროცესი, რადგანაც ისინი გვიჩვენებს გლობალური მდგრადი განვითარების მიზნების პრიორიტეტებს ეროვნულ დონეზე. პრობლემის ხესა და ჩვენს მიერ განხილულ მიზნებს შორის არის შემდეგი კავშირი. ზოგადი მიზანი გამომდინარეობს ცენტრალური პრობლემიდან. კონკრეტული მიზნები, როგორც წესი, უკავშირდება ცენტრალური პრობლემის გამოწვევ მიზეზებს. თუმცა პრობლემის ფორმულირებიდან გამომდინარე, შესაძლოა ცენტრალურ პრობლემასთან იყოს დაკავშირებული. რაც შეეხება ოპერაციული მიზნების შესაბამის ინდიკატორებს, ისინი გამომდინარეობენ პრობლემის შედეგებიდან. ეს სქემა, რა თქმა უნდა, პირობითია და შესაძლოა კონკრეტულ შემთხვევაში განსხვავებულად მოხდეს მიზნების ფორმულირება, მაგრამ მაინც სასარგებლოა თუ ამ ლოგიკას დაიმახსოვრებთ.